ცნობ თამარ ასათიანი, წინაპრებისა და ვინტაჟური სტილის მოყვარული ქალი, რომელმაც 130 წლის სახლი მანგლისში უცვლელად შეინარჩუნა. გადასაყრელად განწირული ძველი რადიო ლარკინი, საწოლები და სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთები ჯართიდან გამოიხსნა და საკუთარ სახლში მიუჩინა საყვარელი ადგილი. სალომე კახეთელიძე მანგლისში თითქმის საუკუნენახევრის სახლს ესტუმრა და ძალიან საინტერესო სიუჟეტიც მოგვიმზადა, რომელსაც დღევანდელ გადაცემაში აი ახლავე შემოგთავაზებთ. ამ სახლში არის ძველი ნივთები და ყველას აქვს თავისი ისტორია. თანამედროვე არაფერი არ არის ამ სახლში. აბსოლუტურად არაფერი. ყველაფერი მოვაშორე. ერთი ჯართის მანქანა არ გამიშვია, რომ არ მეყიდან, ეჩუქებინათ იქიდან. ხალხი ხო პირიქით აბარებს და მე იქიდან ვიბარებ, ასე თქო. ზოში ეს რაღაც დიდი ქოთნებია თუ რაღაც, ეს დიდი ძველი ქვაბები, თასები, იქ რაღაც რადიოლა, აი ეს ყველაფერი მაქვს ჯართის მანქანიდან მოძიებული. ძალიან დიდი სიამოვნებით მიცვლიდნენ კი არა, იქით თანხასაც თავაზობდნენ. Ну აი ასე მოიყარა თავი ჩვენ სახლში ამ ძველმა ავეჯმა. ეს სახლი არის დიდი ბაბუის დროს აშენებული, დაახლოებით 130 წლის წინ. უკან მაბრუნებს იმ ბავშვობაში, იმიტომ რომ აი მართლა არაფერი არ შეცვლილა, აი რაღაც უმნიშვნელო დეტალების გარდა. ყველაფერი არის ზუსტად იგივე, აი სურნალიც კი, უბრალოდ გავახალისეთ ფერებით და ეგ იყო. აქ რა კარატებსაც ხედავთ, უმრავლესობა იყო სარდაფში, ასე ვთქვათ, გადაგდებული უკვე. მაგრამ აი ამოვიტანე და რაღაცა ახალი სახე ივეცით. სიამოვნებს ეს პროცესი და აი ამაშია მთელი ბედნიერება. ერთ-ერთ ოთახში გადავწყვიტე შპალიერის შეცვლა და რომ ჩამოვხიე, აღმოჩნდა რომ შიგნით იყო კიდე სხვა წინა შპალიერი და კუთხეებში საერთოდ დამხვდა ძველი გაზეთები. საბოლოო ჯამში დავტოვე ისევე, ანუ ნახე რა ჩამოხეული შპალიერი და შიგნით რა ჩანს ის ძველი და ასეა ხა ეს ოთახი ცოტა უცნაურად, მაგრამ მე მომწონს ისტორია. საყვარელი ნივთია ბებია შარფი, რომელსაც მეც ვიხვევ ხოლმე და რაღაცა მგონია რომ აქვეა. ძალიან მიყვარს აქაურო, ძალიან სიმშვიდე ეტყობა და ყველაზე ერთ-ერთი მთავარი ის არის, რომ აქ დრო ძალიან ბევრი გაქვს. ანუ აი ჩვეულებრივ ხო თითქოს საათობრივად ხო თბილისშიც იგივეა ხო, სანამ დაღამდება დღე თანაბარია. აქ ძალიან ბევრ ამას ასწრებ. ყველას უფიქრია ქვეყნიდან წასვლაზე. ხო, ეს ძალიან ისე აქტუალური ის არის. აი არ არსებობს გამორიცხულია. აი რა შეთავაზება არ უნდა მქონდეს უცხო ქვეყნიდან. აი ეს არის ჩემი სამშობლო. ეს არის, აი ის კი არა რომ აი მთლიანობაში რაღაცა, კი ძალიან მიყვარს საქართველო, მაგრამ სამშობლოში ჩემთვის მოიაზრება ეს სახლი, რომელსაც აი ვერაფერში ვერ გავცვლი. სოფლის სახლები რაღაც სხვანაირად შერწყმულია ბუნებასთან. აი თუნდაც ხით არის ნაშენები და ისეთი ბუნებრივი მასალებისგან. გადაღებული მაქვს მანგლისის თითქმის ყველა საინტერესო სახლი. რეალურად მანგლისის ისტორია შევქმენი ფიქრობ, იმიტომ რომ არ არსებობს ამ უნიკალური სახლების კადრები და ეს დარჩება. ბევრი უკვე დანგრეულია, აი ამ სამ წელიწადში უკვე აღარ არსებობს, მაგრამ ეს ფოტოზე დარჩება. სამომავლოდ ალბათ წამოვალდა ვიქნები აქეთ. ასე ვფიქრობ.
ბავშვებისთვის მეთქვა შვილიშვილებისთვის, რომ აი მე რო აღარ ვიქნები რა სახლი. ან გააკეთონ თუ არ გააკეთებენ, ყოველ შემთხვევაში ჯობია რომ ბოლომდე დაანგრიან, რაიმ რაღაცა ფთას ნუ მოტრახენ, აი ეს არ მინდა.